თბილისის საქალაქო სასამართლომ ტერაქტის ჯგუფურად მომზადებისთვის ბრალდებულების საქმის არსებითი განხილვა დაიწყო. საქმეში 7 პირია ბრალდებული, მათ შორის ერთი საპატრულო პოლიციის მოქმედი თანამშრომელი. პროკურატურა ბრალდებულებს ტერორისტული მიზნით, ცეცხლსასროლი იარაღი, საბრძოლო მასალისა და ფეთქებადი ნივთიერების მართლსაწინააღმდეგო შეძენის შენახვა ტარებას ედავება. გამოძიების მტკიცებით ბრალდებულების სოფელ საგურამოს მიმდებარე ტერიტორიაზე მდინარე არაგვზე გამავალი რუსეთ-სომხეთის დამაკავშირებელი გასადენის ღია მონაკვეთის აფეთქებას ამზადებდნენ. ისინი სპეცრაზმელებმა იარაღისა და ასაფეთქებელი ნივთიერების სამალავიდან გამოტანისას დააპატიმრეს, თუმცა დაკავებულები ბრალს კატეგორიულად უარყოფენ. მხოლოდ ერთ-ერთი მათგანი, ბექაური, აცხადებს, რომ ამოღებული იარაღი მას ეკუთვნის, თუმცა მისი თქმით ტერორისტული ქმედებისთვის გამოყენებას არ გეგმავდა. ნური ჭკადუა და ლევან მამფორიას დაკავება ამ საქმეში არის შეცდომა. მართალია, ნური ჭკადუას მანქანით იყვნენ აღნიშნული იარაღის ამოსაღებად წასულები, მაგრამ საქმის მასალების მიხედვით უკვე დადასტურებულია და ბუნებრივი არსებითი განხილვის დროსაც დამტკიცდება, რომ ნური ჭკადუა არ იცოდა თუ სად მიდიოდა და კონკრეტულად მიდიოდა თუ არა ის იარაღის წამოსაღებად, გადმოსაზიდად და ასე შემდეგ. როგორ მოხვდ აღნიშნული იარაღები, რა კავშირი აქვს მას იმბრალდებულებთან, რომლებიც პასუხისგებაში არიან მიცემული? ამას, ამ კითხვაზე პასუხი აი ამ კედლებში გაეცემა და აქედან დარწმუნდება ყველა აბსოლუტურად და მათ შორის სასამართლო, რომ არისული პირები უდანაშაულონი არიან. დღევანდელ სასამართლოს ხდომაზე ბრალდების მხარემ წარმოთქვა შესავალი სიტყვა, ანუ ისაუბრა იმ ფაქტობრივ გარემოებებზე, რომლებიც დადგენილი არის მოპოვებული მტკიცებულებებით და რომლებიც ასევე იმ მტკიცებულებებზე, რომელსაც ეტაპობრივად ბრალდების მხარე წარმოადგენს სასამართლო პროცესზე. ესენი არიან მოწმეები, ექსპერტები, ექსპერტიზის დასკვნები, ნივთიერი მტკიცებულებები და სხვა მტკიცებულებები. და ამ მტკიცებულებების გამოკვლევის შემდგომ ბრალდების მხარეს აქვს მოლოდინი, რომ ყველა ბრალდებული 7 ბრალდებულის მიმართ გამოტანილი იქნება გამტყუნებელი განაჩენი.